გავაკეთებინე, აი. რა არის ეგ გელოდი, ჰა? ჩემი ცოლის ტრუსიკია, ნანასი. რაღაც არ მეცნობა ეგა. საიდან უნდა გეცნობოდეს კაცო, ჰა? გუთანი იყო ესა. გუთანი გადავადრე, გავაკეთე ტრუსიკი. მაიცა კაცო, გუთანი ესა თუ ტრუსიკი გამაგებინე. რა ვერ გაიგე კაცო? იყო გუთანი გახდა ტრუსიკი. რა გინდა ესე ახლა? ხო იცი არა ეხა ერთი კვირით მივდივარ ქალაქში რა. რათ უნდა მერე ნანას კიდე გუთანი? ჩამოვალ და ისე მერე გადავადრებ და ისე გუთანი იქნება. მაიცა კაცო და ეს რაში უნდა გამაადგეს მერე სანამ შენ წახვალ, ჰა? კაცო, რით ვერ გაიგე შენა, ჰა? ქალი ხო იცი რანაირია? ეშმაკის მოგონილია. ქალი რასაც გაილვევ მერე გულში ჩააწმევ და დარჩება გულში. ახლა გეტყვი ძმაო. შენ ცოლს ალენდობი, ჯანდაბა შენ თავსა, მაგრამ ეხლა მამისმინე ქალს თუ რამე გულში უდევს და გაკეთება უნდა. ეს ტრუსიკი შააკავე ეხარ კირისა იყოს თუნდა, ჰა? განები შეეშვი რად გინდა მის გაკეთება, არ გირჩევ ამას ძმაო, როგორც მამა ისე გეუბნები რა. რათ ამიტომ, რატო, ჰა? ქალი ჩემია, რასაც მინდა იმას ვიზამ. მასი ჩემიც არის, მაგრამ არ შეიძლება კაცო. მერე კიდე ჩამოლენ თბილისიდან ეს ენჯეოშნიკები. დაიწყებენ ატეხებენ წივილ-კივლისა, იტყვიან ქალების უფლებებს ლახავენო. პატივს არა ცემენო. ცემენო. ატყდება ერთი შარი და უბედურება. გვინდა ეხა ჩვენ სოფელში ეს, ჰა? მაინც ვერ გადამათქმევინებ. ფეხებზე მკიდია. ჩავაცმევ ამას ნანასა, გასაღები კიდე მექნება მენა. მაიცა, მაიცა. ხო. რო დაიკარგო ეგ გასაღები? გამოშტერებული კი ვარ, მაგრამ ჭკვიანიცა ვარ. სანამ შენ მიხვდებოდი რომ მე გამოშტერებული ვარ, მეც მივხვდი რომ გამოშტერებული ვარ. ამიტომაცა, ხო? გავითვალე წინასწარ ყველაფერი და დავამზადებინე დუბლიკატი. აი, ერთი გასაღები მე მექნება, მეორე კიდე გექნება შენა. მე მაძლევ ამას. ხო, გენდობი მამასავით მიყვარხარ თქო და არა? ჯიგარი ხარ, გელოდი? ჯიგარი ხარ და ჭკვიანი ხარ. ე კი არ უნდა ენდო. უფროს უნდა ენდო და გამგებელსა, რაც მთავარია კიდე კარგ მეგობარსა. ოჩახ. თხონა მექნება შენ. აბა, იცოდე ნანა თუ მოვიდა, ხო? გასაღები არ გააქვს. არა, ხომ ერთი რჯული ძმაო, აი ეგერ ჩავდებ. ხო. აი ეგერა. კაცის შვილი ვერ იპოვეს. შეინახე კარგად და შეინახე. არა. წავედი შენ არის თბილისში და წავედი. აბა მშვიდობით ტრისტანი, შენ იცი რა. ერთი კვირა ვეღარ გნახავ. წავედი. აბა კარგად იყავი ტრისტანი. აბა ფრთხილად იყავი ეხა არის რას აკეთებ ბიჭო? ხო. მაინდა კაცო კომპიუტერი ძლივს არ ეგინედან ჩამავა ტაინე. ხო. კარგი ხო, შენ რა გინდა ისევ მაშინ კი თუ იმუშაო? აი ესა. აი, ხო. რა ყველაფრის წაღებაზე და წართმევაზეა. რათა ბრაზობდი, რათა ბრაზობდი. ბრაზობდი, წონაში ამერია, გუთნის წონაში ამერია, გუთნის წონაში. აი და ავტობუსმა არ გაგასწროს, სტატი მიხედეს არ გამასწროს, ავტობუსმა არ გამასწროს, ავტობუსმა არ გამასწროს.